წინაშეა სლენდერა მამა. დიახ. მიმები, ოღონდ უკვე მამად. ხო. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why, yep, it's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ორთვიანი პაუზის შემდეგ. ორი თვე გავიდა, დიახ, იმდენი რაღაცა მოხდა ამ ორ თვეში, რომ რა ვიცი, სასწაულები. მამა გავხდი, ქვეყანა აირია, მერე ისევ ქვეყანა აირია და ახლაც არეულია. ხო, ვერ ვახერხებდი რეგულარულად ვიდეოების ჩაწერას, რადგან დაურბი ვარ სოფელი თბილისი, სოფელი თბილისი, აქ საქმეები, მერე სოფელი, მერე აქ საქმეები, მერე სოფელი და ხო რა, ბავშვი და მეუღლე სოფელში მყავს ვინც არ იცის და ასე ვარ რა. ჩემო მიმერებო, მადლობო ყველას კიდევ ერთხელ მოლოცვისთვის, დიახ, ახლაც მწერენ რომ ვა, მამა გახდი, არ ვიცოდიო და დიახ, მამა გავხდი. დაიბადა ანასტაზია მნათობიშვილი, 3 და 500, 50 სანტიმეტრი და ჯანმრთელი ჯანზე, ჭამას მის ხასიათზე, უკვე სამი კვირის და სამი დღის არის, ეხლა ამ ვიდეოს როცა ვწერთ, ვერ ვცდები. 22 ნოემბერს არის მისი დაბადების დღე და ხო, ძალიან უცნაური შეგრძნებაა, ჯერ აზრზე ვერ მოვსულვარ კიდევ. საყვარლობაა, სასწაულია, უმაგრესია და იმედი მაქვს, რომ კარგი მამა ვიქნები ჩემი შვილისთვის. და დიახ, ჩემ ვიდეოებზე გავზრდი. ხო, რავი, აი ძალიან ისეთი სწრაფად ვითარდება უკვე მოვლენები ჩემ ცხოვრებაში, რომ ვეღარც ვასწრებ დაწევას. მაგიტომაც აგვიანდება ვიდეოებს, დიახ. ხო, ასე რომ ეგ სხვა დროის იყოს ეგ თემები, ვლოგსაც ჩავწერ ბავშვის თემებს და მთელ ამბებს, უკვე ცოტა დავლაგდებით, სოფელი სახლი რო არ მომიწევს აქ სიარული. ხო, ახალ წლამდე იქ იქნება წესით. ახლა კი დავიწყოთ მიმები, მიმერებო, ძალიან დაგივიწყეთ, ვიცი, მაპატიეთ, მაგრამ აბა ვნახოთ რამე გემრიელობა თუ შემომთავაზეთ და შემოგთავაზეთ იმედია მზად ხართ. ახლა კი დევეშვით. კამერა ცოტა უცნაურად არის, დიახ, იმიტომ რომ Windows-მა გადაწყვიტა რომ fuck you-ო, ჩემს სეტინგებს დაგიყენებო, ხო და ძლივს გავასწორე და ეგ ეს ნორმალურად ვერ გავასწორებ. ახალი კამერა მჭირდება უკვე, დიახ, უკვე 123 000-ზე ვართ ბოლო-ბოლო და ყველას უღრმესი მადლობა, გამომწერები გვემატება და გვემატება ჩემი აქტივობის ნაკლებობის მიუხედავად, ყველას უღრმესი მადლობა მაგისთვის. აგრძელებთ, მეორე არხზეც დაიდო რაღაც ვიდეო, კიდე დაიდება E46-ზე. თითქმის ყველაფერი გაკეთებულია მაგ მანქანაზე და მალე უკვე გვიახლოვდება პერიოდი, როცა გადავცვლით ან გავყიდით, ასე რომ ყურადღებით იყავით მეორე არხზე მაგისთვის Slender BM Drive-ზე. ხო, let's go, დავეშვით. ძალიან დიდი ინტრო გამომივიდა. ტიკტოკერი გოგოები ტრენდებზე. ეს სადაურია? ქართულია ეს? ხო, ქართულია. როდინდელია? Oh my god. სასწაული. რას მასე ხართ ბიჭო? What is bro yapping about? მერე? ა, კონორა? モカちゃんが教えてくれた ძველია, ვიცი. アプリなんだって。どれど გაფუჭებულიაო ძმაო, რეებს აკეთებთო. აუ, მაგარი ჩაფლავებაა ისე, კონორა რო ხარ და ერთს რო დაწერ ქულას ბოქსინგ მაშინზე. აქ რა ხდება? რა კარგია ჩურჩხელა. ბაზარი არა. რა კარგია თათარა, მამიკოსაც უყვარდა, როცა იყო პატარა. რა თქმა უნდა მამაშენ ჩურჩხელა აფრიკაში ზედაცოდაო შენ რა. მაგარი კაცია. დაახლოებით ეგრე გავიცინი ახლა. ოკეი, შემდეგი მიმი. ეს ჩვენი ლაივი, ვისაც არ გაქვთ ნანახი, უნდა უყუროთ, ძალიან ღადაობა იყო. Photoshop-ის AI ლაივი იყო, როგორც წინაზე გავმართეთ, მეორე ეპიზოდი იყო ახლა, Nvidia-მ დაგვასპონსორა და როგორ გხედავს, მე და ირაკლი ვიყავით, ხო, როგორ გხედავს ის ერთი კლასელი, მე და ჩემ საუკეთესო მეგობარს, იმიტომ რომ ჩვენი ფავორიტი ანიმეს პერსონაჟები დავხატეთ. ბაზარი არა. და ამ დროს მეც და ირაკლიც ნარუტოს უყურებთ. მოიცა ეს ახალია რამე? რაღაც ეგეთი ვიდეო მახსოვს ადრეც. მე და ჩემი ძამიკო. ნანახი ხო არა გვაქვს ეს? საყვარელი. ხო, კი არ და გისმენ. ბექა. აუ, ისევ შენ ხარ, რა გინდა? ერთი თვეა, ერთი თვეა. აა, ახალია. წერია მიმი. მაპატიე. პროსტა რა კარგი იყო რო არ ჩანდი, გამარებდი თავ. სახის გადაგიხსნი დროზე მიმები ჩაწერე. კარგი, კარგი. ოკეი. ბაზარი არა, დიდი ხანი არ გადამიღია. ვსო, ვიღებ. მიმები. ეს უნდა გავაკეთო ინტროდ. ეს თუ ინტროდ იყო, ესე იგი გავაკეთე. კარგი იქნება. მასაზე 20 ლარი. აი მაინც უნდა გაგეძროთ ხო ეს ხუმრობა, აი მაინც. ოპა, ნელა ზვიადის მიმი გაეძრო. ვაიმე, ვაიმე! აიმე. აუ, აი მოძველდა, всё, გეყოფა, ძალიან ძველია. გადმონაშთი და დინოზავრების დროინდელი მიმები აღარ გვინდა. всё, შევთანხმდით? ძალიან კაი. ბექა აბა, ჩემი ფასა ჩემი ოპელიო. ნახე, ჩემი რა ვიზუალზეა. ძალიან მხეცია. მაგარ ვიძეყავს. უბრალოდ კაპოტს გაუშავებდი და ჭერს. ფირს გადავაკრავდი. მაგარია და სანისლე ფარებიც აქვს, ხო არ გადავ. 1.8 სპორტ 1998 მანუალ. 10-დან რამდენი ქოლა? 12 ძმა. ძალიან მაგარი მანქანაა. ხო და დიახ, ეს ჩვენი <laughs> გაკეთებული ფოტოები არის მე და ირაკლასი <laughs> Photoshop-ის AI-ით. აი რაში უნდა გამოიყენო Photoshop-ის AI. ეს არის ბათუმი. AI-ის დახატული ნოლიდან, გაითვალისწინეთ, ნოლიდან დავხატეთ ეს ყველაფერი. ანუ ეს ადგილი რეალურად არ აგვიღია არსაიდან. ეს გორი. <laughs> მაგარია. ეხლა რომ ვაკვირდები რამდენი რაღაც გაგვიკეთებია. ქუთაისია ეს? Nice. და ხო, ეს ჩვენი AI პირველი ფოტო და თბილისი მეგობრებო. სასწაულია. არაბ სპაიდერმენ. სპაიდერმან, უსა, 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 სპაიდერმან სპაიდერმან. აუ, არაბულ მიმებზე ვაფოთებ იმი რა, სასწაულ რაღაცებს ჩითავენ. 40 პლუს ხალხი AI პოსტების ქვეშ. Nice. ხო, ნამდვილი რო გონიათ თან ეხლა ხო არ იციან ხელოვნური ინტელექტი რო ხატავს რაღაცებს, ბებია ჩემიც მანახებს ხოლმე რაღაც ფოტოებს, ეს ნახე რა მაგარი არსებაო და ამ დროს AI-ითაა გაკეთებული. ვეღარ ენდობი ხალხო ამ პერიოდში რა არის ნამდვილი და რა არის რა არ არის, არა არ არის, რა ბექა ლაპარაკი დამავიწყდა, დიახ, ვიცი ხოლმე ესე გაჭედვები. ტვინში ბევრი რაღაცა რო გიტრიალებს, მას ეხდება ხოლმე. ხო მიხვდით რითაც უნდა მეთქვა. ხო და სასტავ ეს ვიდეოს სეგმენტი ეკუთვნის პალიტს, რომელმაც გამოგვიგზავნა პალიტ GeForce RTX 4080 სუპერი. დიახ, გვაქვს 16 გიგაბაიტიანი ვერსია, რომელსაც შეუძლია AI ტექნოლოგიებით დახუნძული ნებისმიერი აპლიკაცია გაუშვას. ეს ვიდეო კარტა მოდის 4090-ის შემდეგი იერარქიით და არის უძლიერესი. რა თქმა უნდა, ნებისმიერი თამაში, ნებისმიერი აპლიკაცია შეგიძლიათ გაუშვათ 2K-ში, დაჟე 4K-შიც. უმაგრესი დევაისია, გამოიყურება სიმპლისტურად, არის Jetstream სამქულერიანი ვერსია, დიახ. პორტებს რაც შეეხება, გვაქვს ერთი HDMI და სამი DisplayPort-ი. მხარდაჭერა აქვს რა თქმა უნდა ყველა იმ AI ტექნოლოგიის, რაც დღესდღეობით გჭირდებათ იქნება ეს DLSS 3, Ray Tracing-ი, უახლესი A და AV1-ის ენკოდერიც გვაქვს, რომ კვადრატიზაციის გარეშე გავსტრიმოთ, ჩავწეროთ ვიდეოები და ასე შემდეგ. თუ გაინტერესებთ თუ რითი ვთამაშობ, რითი ვწერ ვიდეოებს და რითი ვმუშაობ, ეს არის ეს ვიდეოკარტა, რომელიც მეხმარება მე ნებისმიერ აპლიკაციაში. როგორც გითხარით, 2K გამოსახულება შეუძლია ჩვეულებრივად აითვისოს. პირადად მე ვიყენებ ამ ვიდეოკარტას 2K გამოსახულებისთვის, დიახ, 2K ეკრანი მაქვს, მაგრამ მაღალი სიხშირის სამწუხაროდ არა, თუმცა თქვენ თუ გაქვთ 144 ჰერციანი ან უფრო მეტი სიხშირის მონიტორი, ჩვეულებრივად გეყოფათ ეს კარტა. დარწმუნებული ვარ, რომ ვინც ახალ gaming PC-ებს აწყობთ, გაინტერესებთ Cyberpunk-ის, CS:GO-ს, CS2-ის უფრო სწორად, Senua's Hellblade-ის ახალი თამაშების ნებისმიერი რაცაა გამოსული ყველას დაგემოვნება. შესაბამისად ხელი რო არ შეგეშალოთ, გჭირდებათ ძლიერი, წარმადი და მაგარი ვიდეოკარტა. გჭირდებათ რომ თამაშს გქონდეს არანაირი ლაგი, არანაირი დაგვიანება, არანაირი frame drop-ი და რა თქმა უნდა ხელი არ უნდა შეგეშალოთ არც ერთ კომპეტიტიურ თამაშში. ასე რომ ნებისმიერ უახლეს titles გაუშვებს ეს კარტა, დარწმუნებული ვარ რომ ძალიან გასიამოვნებთ ყველას, შესაბამისად საკმაოდ კარგი პერფორმანსი აქვს როგორც მიხვდით და დიახ, განხილვაც გვიდევს ჩვენს YouTube არხზე შეგიძლიათ ნახოთ ეგეც. ლინკებს აუცილებლად დავტოვებ აღწერაში, სრული მონაცემი შეგიძლიათ იხილოთ იქ. ახლა კი შეგიძლიათ გაგრძელოთ ვიდეოს ყურება. მადლობა ყურადღებისთვის. აქ რა ხდება? ზღაპო X ფიფქია, what? რა არის ეს? ეს არის ჩემი თავდაჯერებულობის ლეველი. ჩატში, აუდიო კოლში, ვიდეო კოლში და პირადად. დიახ, დაბლა მიდის ხოლმე. არა უშავს. ადამიანები ვართ, ბევრს აქვს ეგეთი თემა. გადალახვადია. როგორც ჩანს, მოსალოცი ვიდეო გაგვიკეთეს. პირველად რომ მევინახე დევის სახე მისია, მივდექ მოვდექ გევიკითხე ეს გოგონა ვისია, თავხედურად მივადექი გამომყევი სახლშია, კოკიც რა სხვანაირები ვართ. ცივად მომხვდა თამშია, გოგონზე მოიბერებო ნუ გამოცდი გრძნობებში, უსურვოდ დამაბერე. საყვარლობა იყო, მადლობა. გილოცავთ შეუღლებასო, დიდი მადლობა. ეს ძველი ვიდეო იქნება შეუღლების დროინდელი, ახლა უკვე ბავშვი გვყავს, მაგრამ 5 დეკემბერს დადასტურდა. გაიხარე ძმაო. იმედი ქოფერათი არ იყო. აუ როგორ უხდებითო ერთდროულად რომ ამბობთ peace. საყვარლები, ჩასაკმეჩები. ბექა და ნელაზვიადი 6, ხო დაიხურა მაინც არა? ხო, ასევე ნელაზვიადიზე გამახსენდა, ბევრი ძუძუნებდა იმაზე, რომ ზედმეტად ძნელი იყო ბოლო ლეველი და დიახ, საშინელება იყო, აი უსაშინლესი იყო და შემქმნელმა ცოტა დაწია სირთულე მე ბოლო ლეველზე, დიახ. ბოლოს წინა უფრო სწორად. ასე რომ განაახლეთ, ნელა ზვიადი, გასაახლებელი იქნება თაპი და ხო რა, უკვე ცოტა დანერფილი მეშვიდე ლეველი იქნება. გრიპზე ავიცერი რამდენიმე დღის შემდეგ, დე ავად ვარ, ექიმი, გრიპისაც რამ იმუნიტეტი დაგიგვეიტა და გრიპი დაგმართა. აბა რისთვის ვიყენებ ამაც რას? ბექა ლეველის დასაწყისში და ლეველის დასასრულშიო. აჰა, ზუსტად. როდეს მიხვედი. ეს გადაქოცნის მომენტია, ხო? კარგია. ეს რა არის, მაინც. ხე მოისხა პერანგი, აგერ ჩაქუჩი გალეობს, პეპელა ჟეშტი ჭამა სხვა საქართველოს ად არის. მეც ახლა რას მოусმინე მე? What? აი, ზედმეტ კითხვების გარეშე, ოკეი, გეთანხმები ძმაო. ბაზარი არაა. ქვახარშიაშვილი გივი, აგენტი მიშა, არკა გია, ბალღიყლაპია ციცო, ნინძა ეკა, ბალღიყლაპია. წყლაპიაშვილი მაჰმედა, ბერგულა ლექსო, ბობოქარი ანზორა, ქათამაშვილი ილია, წითელქუდა თამაზა, ძმები რიკულები, გამაიღე ანზორა, გრამიტონა. გამაიღე ანზორა. უკაცრავად, კაი იყო. გამაიღე ანზორა. მონახე კოდი Alpen Gold-ის თითოეულ შეფუთვაში და მოიგე პრიზი. Alpen Gold-ი. პრიზი თითოეულ შეფუთვაშია. ჩაიფხანაშვილი ანზორა. ჩაიფხანაშვილი ანზორა. რუსი ვალიკო. ჩაიფხანაშვილი არა გოგო. ოი მე კარგი იყო. გამაიღე ანზორა. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. ეხლა დააკვირდი. კონუსი, მუხრუჭი, გაზი. აბა მზად ხარ? აჰა, გასაღები და წავედით. რა სახით იყურება საყვარელი. პირველი, ისე ბექა. ქვემოდან ჯობია, ყველაზე კარგი არის ქვემოდან. აი ვიცოდი, 100%-იანი ვიცოდი და არ განვიხილავთ. ქვემოდან არავითარი რეაქცია. მერხებია შემოსატანი ბავშვებო ვინ წამოვა და ამ დროს ბიჭები. რა თქმა უნდა, ყველა ძლიერები კლასში. როცა შინაგანად გველი გოგო ხარ, მაგრამ გარედან კუკლა. მოიცა? ოდიდას, მეთქი ორიგინალი გაეზრო, არა, ოდიდასია ხშენი. ოპა, 2 დეკემბერს. ღამის 10 საათზე ვარკეთილიდან ვაზისუბანში რომ დამეპოსტა ჩემ მაგ დროს მაგიტო გამოხვედი რომ დაგეპოსტა ჩემ ფავორიტი იუთუბერის მანქანაო. გასარეცხი იყო ამ დროს კარგად თან. აუდი და ოპელი ვერ იქნება, იმიტომ რომ ოპელი პაპაჩემის სახლში არის და აუდით წასული ვიყავი მაგ დროს სავარაუდოდ კახეთში, ასე რომ ხო. Slender BM ავატარ! რა თქმა უნდა ამ ავატარით უნდა ითამაშოთ მარტო. მაგრამ ახალი ავატარი უფრო მომწონს. ახალი ავატარი გაგვიკეთეს ნელა ზვიადი 6, ასე რომ ის ჯობია. ეს რა არის? ფაც ზოსე კიდს. North Face ეს პონტია თუ რა არის? სად გააზრეთ ეს? მე როდესაც კანფეტების შეფუთვა დავინახე. და ამ დროს შიგ ბოლტები ყრია. სულ მასეა ხოლმე. ზღაპო და ბექა. ამაზე იძახდით ფიფქიაო? რა სიმაღლეა ტიპი? What? აუ, ეს შანსი არა, ესე არ იქნება. რა აუტიზმ? გამორიცხულია. თუ აუტიზმ, თუ არის ეგეთი რაღაცა? მგონი არის ეგეთი რაღაცა. მაიკლი და ვესა ზივზივაძე. Same vibe. POV ბექა ნელა ზვიადის დახურვის შემდეგ. ზუსტად ეგეთ სურათს დაინახავდით. I love Slender და me too. ამან ეს Slender აიგულისხმა, ამან ეს Slender რა თქმა უნდა. მაგრამ ის ყველაზე ნაღდია I love Slender და me too და ორივეს მე მყავარ გულში, რა თქმა უნდა. ამ ცხოვრებაში ყველაფერი მინახია, მაგრამ მანქანა რო სიგარეტს ეწევოდეს და სელფის იღებდეს, აი მე რა საღოლ. მომენტი როცა ბევრი დალია და ახლა მივხვდი რომ პერედოზია. ჩემი სიტუაცია, აი ვერ ავხვდები ხოლმე როგორ მითიშები. თქვი სადაა შენი ძმა? ყოველთვის ერთი ნასკი რატო იკარგება? სად ქრება, ვის მიაქვს? სად ორთქლდება? ჩემითვე ვრეცხავ, ჩემითვე ვკიდებ საკიდზე და მერე ხვდება ერთი მარტო. ნასკების ქურდი გვყავს მგონი ყველას სახლში. შაურმას ჭამს, ჭამის ვიდეოს ყურების დროს. ეს არის IQ 7 მილიარდი. აბა რა. დამიწება პირდაპირ მნიშვნელობით, როცა დამწყები ელექტრიკოსი ხარ, ეს მინდა ეს არის. აუ, ტიპი QR კოდია ცარელა და ნეტა რას იზავს ამას რომ დაასკანერებ. უეჭველი რიკროლი იქნება, აი უეჭველი რიკროლი იქნება, აი 100%-იანი. რიკროლების QR კოდი აქვს გასპამული ზედ. всё, არ მაინტერესებს ეგ იქნება. არ დავაჭერ, არც დავასკანერებ. შანსი არა, მე ამას არ დავასკანერებ. არ ასკანერებს, კაი ხო. როგორ კარგადაც არ უნდა იცოდე ინგლისური, 25 years წაიკითხავ როგორც 25 years. საიდან იცოდი? გამოდი ჩემი ტვინიდან. არ გიშვებ. უნდა წამეკითხა 25 years, მაგრამ არა, 25 years. როცა უკვე ხუთი საქმით ერთად ხარ დაკავებული და ამ დროს მომხმარებელი დახმარებას გთხოვს. დიახ, ძმაო, მომსახურების სფეროში ვიყავი მეც, მიმუშავე ამათ და ზუსტად მასეა. სოფელში PlayStation 5 წაიღეო, მაგარი იქნება ძალიან. იმენა რეტრო ვაიბი მოაქვს ახალი გრაფიკებით. ბექა ძალიან დაბალი ვარ და მისი სკამი BMW-ში. ეს ახლა რომ მუშაობდით, მაგიტო დამჭირდა ეგრე გადაწევა, თორე ახლოს მაქვს მიწეული, რა ვქნა. და ეს მარტო საზურგეა გადაწეული, როგორც და ეს ბოლომდეა მიწეული აქ. ო, რამდენი მიმია უკვე გაძრობილი? ამას ჩემზე ამბობ. შენ პასუხს აგებ ყველაფრისთვის. ერთ დროს მეგობარს მიწოდებდი. რა დასანანია. შენთან საერთო არაფერი. ზუსტად ეგ სიფატი მქონდა. აქაც ოპა ესე. დიახ, აჰა, ნელა. აქაც ოპა ესე, არა, ჩემმა დაგერხევა! ე რას მიკყავ მაგის დედა ვატიე, შენი გაზრდილი ვარ. დიახ, ჩემი გაზრდილი ხარ. უკვე რაღაცას დავლეწავ ჩემ გამო, განათამაშის გამო, მე რო იდიოტებებს ვაკეთებ მაგის გამო. აა, ფუმო, კინაღამ ვთქვი. კაი, ჩემი დედასფიცო ვარ. უკვე რაღაცას მაგ დროს კინაღამ გავტყდი ხალხო, კინაღამ. აა, მიკროფონი ვაფშე წაიქცა. უკაცრავად. ძალიან ახლოს მაქვს რა ვქნა მიკროფონი. ოკეი, ეს იყო იმენა გამანადგურებელი ფატალიტი დარტყმა მიკროფონისადმი, ოფიციალურად მიკროფონი left chat. ვიღაც რამდენად ძირთი მაინდერი ხარო და მერე სკრინი ნელა ზვიადიდან. აა, უი, თქვენ გაფუჭებულებო თქვენ. ე. პიოვი ექსკურსიაზე დედა წამოყვა, ეს რეძ ზერგაა, ხო? გულები რეძ ზერგას, მაგარი კაცია. და ახლახან დიახ ლაივში მუწუკი გავიხეთქე უკაცრავად. ჯემალა გავიხეთქე უფრო სწორად. ჩემ ბრალი არ არის. რაღაცა მქონდა და მეთქი მოვიფხან თქო და არ გამოვიდა. ახლა ჩემ წერტილს უნდა დააკვირდეთ, მე ვეღარ შევმხედოთ, მარტო ამ წერტილს უყურებთ, ხო? რა თქმა უნდა, მასეა, ფსიქოლოგია. მანდა მაინც ამ წერტილს უყურებ. ნუ უყურებ. ნუ უყურებ მეთქი. ძალიან ადრე BM core, აბა ვნახოთ. Why, yep, it's Becca. მიმები. დედაც ვფიცავ. ეს არასწორები. არა, არა, არაფერი გეშველებათ კუთხეში. ყველაფერი რიგზეა. უკურკლო სადავდრო, რატო ყურებდი? არ ვიცი. всё, მე ფსიქოლოგიური დახმარება მჭირდება. არ ვიცი, მე ვეღარაფერს ვერ ავგრძნობ. თმაზე ალბათ მეტყობა რაც მჭირს. შენი ფაქ არ აუზდება. არა, არა, ვჯდებოდი როგორც ჩანს. სირცხვილი, კუთხეში დროზე. ყველა. Nice. კაი იყო. მომეწონა. მთელი ჩემი არხის ისტორია იყო ერთ ვიდეოში. პიოვი გაკვეთილს ყვები და გვერდზე მჯდომი ძმაკაცი. ეგ გვერდზე მჯდომი ძმაკაცი მე ვიყავი. Up shift, down shift. Oh shit. ეგ არის. The North ფსეა. New ბალენქალა. თუ ბენქალა რა ბალენქალა. პიოვი სლენდერა gets caught. აი როგორ ვიქნები 1.40 მ? დაჟე 1.39 არის ეს. აი როგორ ფიზიკურად ვერ ვიქნები ხალხო. მე ვარ ასე 1.69. Nice. ვიღაც მიგზავნის სკრინს და მე ვამოწმებ მათი ელემენტის მარტო მე ვიყავ მეგონა ეგრე, ანუ თქვენც აკეთებთ მაგას? მანდა მაინც ჯერ ელემენტს უყურებ, ან რომელი ქსელია, რამდენზე იჭერს მისი ქსელი და ასე. ხო, ვიცი რა, უცნაურია ძალიან. ოპა, ანიდას. ეს სახლში გადაღებული ფოტოა. უოჭველი შენ გაქვს ეს. სვეტსკი გოგოები ავტობუსში. შანსი არაა, როდინდელი ვიდეოა. ძალიან კრინჯობა! არ შემიძლია! და რა გამختარი ვარ? ძალიან გამختარი ვარ. საშინელი სახე მაქვს, გამختარზე არ მიხდება ეგეთ სახე საშინელება, მირჩევნი ესეთი ვიყო, всё. პეპელა, პეპელა, პეპელა. აა, ბავშვობა გამახსენდა. ჰიდროელექტროსადგური იყო ყველაზე ჰარდქორი. როცა უფროსი მოდის და თავს აჩვენებ თითქოს რაღაცას აკეთებ. ნაის. ეს რა ხდება აქ? AI-ია უეჭველი თან. ამ ტიპი ძალიან გავს მესის. ილონ მასკის Neuralink-ი ჩიპის საშუალებას მისცემს მომხმარებელს მუსიკა პირდაპირ ტვინში გაუშვანო. დააკერები, უეჭველი ვასე იქნება. ყველას და რიკროლს გაუშვებენ. ჰე, რა არის ესა? სად Roblox-ში ჩემი სკინი გაეძრო? ჩემი სკინი გაეძრო Roblox-ში, ხედავ შენ? მადლობა. როდესაც კრაკიანი ანტივირუსი გადმოწერე, რომელსაც ვირუსი მოყვა. ანტივირუსი რომელმაც თავისი თავი წაშალა. მართლა ეგრე რა პონტია, ანუ ვერ ხვდები. რეკლამაც ასეთი უნდაო დასტურიო, მაიცა? შინა. Smart. Nice. როცა შენი კლასელი მეოთხე შვილს ელოდება, შენ კი ავტობუსს. მე აღარ ვარ მასე. შვილი მყავს უკვე. ვსეო. პიოვი ქრაშმა ცვერებიანი გოგოები მომწონს. კაი კრეატიულია მომწონს. თუ ადამიანები ვერ ხედავენ ჰაერს, მაშინ თევზები ხედავენ წყალს. ჰა? ლამაგჰინი, ლამაგინი. ახალი მანქანა ლამაგინი, შევროლეტ ლამაგინი. მაგარი იქნება ძალიან. Original shoes. Very original. თან outlet. მიმები. მიმღები უნდა იყოს, მაგრამ მიმები, ხალხო. მიმების სააგენტო გაიჩიტა. მიმების საავადმყოფო უფრო. Emergency-ია და მაგითო. Emergency. Nice. მიმები ახლა ზუსტად მაგ დღეში ვარ. შეცვალეთ. ოուն. საღოლ. ოուն. არ უყვარხარ შეშვებელ ძაღლო დამანებე თავი. კარგია. რომ დღეს მართას დაბადების დღეა. ცოტა აუცდა ძმა. ვაიმე, კარგად არის ეგ გოგო? ანჯელინა ჯოლის ძმა. ჯონ ჯოლი. აი მოფიქრება ხო უნდა ბიჭო, რა ვქნა, არ ვიცი, საიდან მოგდით ეს აზრები. The Wi-Fi free. რა? The Wi-Fi free. ნუ ღადაობთ. ეს ტოპია, ეს იმენა ტოპია. ხო და ხალხო დაუბრუნდით კი არა და გავედით ბოლოში, მე ძალიან დაღლილი ვარ. დავბრუნდით მეთქი. ახლა მოვედი მების მაფის გადაღებიდან და მაგიტო ვარ ერთი განადგურებული. საღამო ხან ვწერ ვიდეოს, უკვე გვიანია, მეძინება, მერე კიდე სოფელში უნდა წავიდე, ბავშვთან და მეუღლესთან. მომენატრა მიმების ეპიზოდები მეც და მაგიტო ჩავწერე. იმედია თქვენც ცოტა მაინც გაერთეთ. ყველას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოლოცვებისთვის. გენაცვალეთ გულში, მე ვასებით, მიყვარხართ. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მაგით გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.